მარიონეტების ნაკრები, რომელიც ემსახურება ერთ არალეგიტიმურ ფეოდალს, რომელიც ერთადერთი სუვერენია ამ სახელმწიფოში და ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ კანონმდებლობა იჭრება ივანიშვილზე. რა უნდა ივანიშვილს? ძალიან მარტივია. ივანიშვილს უნდა იყოს მუდამ. ანუ მანამ ცოცხალია, ის იყოს მხოლოდ და ის იყოს არა ლეგალურად და ფორმალურად, არამედ ის იყოს კულისებში და მის მიერ მართვადი პოლიტიკური ძალა მუდამ უკაცრავად, მუდამ იყოს საქართველოში, მუდამ და ბოდიში დავამთავრებ რა. ეს რეალურად იცინეთ, თქვენ ხომ არა გაინტერესებთ არც თავისუფლება, არც ადამიანის უფლებები. მე არ მაინტერესებს, თქვენ გახსოვთ რა ხდებოდა ქვეყანაში? მე შემიძლია, მე თქვენგან არ ვსაუბრობ. თქვენ ქალბატონს მიატანე შეურაცხყოფა, მე თქვენგან არ ვსაუბრობ. მე თქვენ გესაუბრეთ პოლიტიკურად პირობითად მინდა ბევრს მოგიყვებით. არ მივუყენები არავის. ერთი წუთით რა. თქვენ ამბობთ რომ იყო დემოკრატია სააკაშვილის დროს? თქვენ შეიძლება სააკაშვილი არ მოგწონთ. მე მელაპარაკეთ, მე მელაპარაკეთ. არ გხსნო, უზრდელი ხარ. უზრდელი თავად ხარ. კარგი, არ გვინდა, არ გვინდათ ასე. ბოდიში მოიხადეთ თქვენი სიტყვებით. თქვენ შეიძლება სააკაშვილი არ მოგწონდეთ. მე ვცნობ ამის უფლებას. მაგრამ იცით რას არ ვცნობ? დალოცვილო, თქვენ თუ ისეთი დემოკრატი ხართ, რომ სააკაშვილმა თქვენი დემოკრატიული სტანდარტი ვერ დააკმაყოფილა, რაც შემიძლია გავიგო. არ მესმის სხვა რამე, სააკაშვილის დემოკრატიის სტანდარტი არ გაკმაყოფილებდა და ივანიშვილის გაკმაყოფილებთ ადამიანმა, რომელმაც საერთოდ ხაზი არ გაუსვა ყველას. წამება ხომ არ იყო სტანდარტი? ადამიანის ციხეში ხალხს არ აწამებენ. ჩემი შვილი იჯდა ციხეში. ჩემი შვილი იჯდა ციხეში. არა, აწამეს? ჩემი შვილი არა. მოკლეს, გაუპატიურეს, რა ქნეს მითხარი, აბა რა გააკეთეს? იცი რა, უკაცრავად აბა რა ქნეს მითხარი? თქვენ გეხვართ და წყნარად იყავით. ხო და მაგას გიყვებით რა ხდებოდა სააკაშვილის. როგორ გეკადრებოდა? ერთად საქმეში ვინც იყო ქალბატონო რუსიკო არა? ჩემ შვილთან ერთად ვინც იყო საქმეში, იმისთვის რომ დაედოთ ცოტნესთვის ხელი, აწამეს ორი ადამიანი, მამუკა ბაყაშვილი და ჯაბა ზგვარი დამავიწყდა. თქვენმა მიშამ. არა ბატონო, ჩემი შვილი დაიჭირა ივანიშვილმა, რაც ჩვენი მიშა, კაცო, რაც ჩვენი ზურა და ჩვენი პეტრე, რა შვიდშია მიშა. 2013 წელს. 2000 გამომწყვეტ ჩანაწერი არსებობს სასამართლოში თქვა არ არის საქმეა, რას ამბობ? რომელიც იყო ნაწამები უამრავი ადამიანი. და დღეს რა არის დამტკიცებული ერთი წამება ჩემი შვილი ამისთვის წამება ეს ლაპარაკი რომელ შედარებას ქალბატონ ხათუნა, სიტყვას მოგცემთ რეკლამის შემდეგ. რეკლამა უნდა გავუსვათ. ვისაც ქვერის გაპრების არ ჯერა. მადლობ, ქალბატონ ხათუნა, თქვენით დავიწყებ რეკლამის შემდეგ. თქვენ სიმართლე. რეკლამა. თქვენი ქოცურის ზღაპრები არ დავიჯერე. გმადლობთ, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით და ამ ფლანგს მივცემ სიტყვას. რეკლამა თუ შეიძლება. რეკლამა. არ დაგიჯერეთ, არ. სამაგიდო თამაშების გრან-პრი აჭარა ბეტზე 24 აპრილიდან 8 კვირის განმავლობაში ითამაშება.